ceva, da, privim la aplicația, ce ar fi funcții. And what projects do we have? Goals, what are our, this is our Rustavi შინაგან საქმეთა სამინისტროს გადაუდებელი დახმარების ოპერატიული მართვის ცენტრი 112 დღეს მასპინძღობდა დიდი ბრიტანეთის და ჩრდილოეთ ირლანდიის გაერთიანებული სამეფოს საგანგებო და სრულუფლებიან ელჩ ჯასტინ მაკენზის. აღსანიშნავია, რომ ეს იყო ელჩის პირველი ვიზიტი 112-ის ცენტრში, შესაბამისად მას გავაცანით 112-ის მუშაობის სტრუქტურა, ზარის მიღებისა და დამუშავების პროცესი, რაც ძალიან საინტერესო იყო მისთვის. ასევე შეხვედრაზე ვისაუბრეთ მიმდინარე და დაგეგმილ პროექტებზე და იმ სამ თანამშრომლობაზე, რომელიც შეიძლება განხორციელდეს ბრიტანეთის საელჩოსთან. პრიად მოხარული ვარ აქ ქოფნის თან პირველად. ეს ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი მომსახურება საქართველოს მოქალაქეებისთვის. დარაკეთ ერთი-ერთი ორზე მხოლოდ გადაუდებელი შემთხვევის დროს.